thousands of citizens of Georgia have taken to the streets. Because the Georgian dream is actually a Russian dream. And free Misha Saakashvili. Ანდერბაში მსხდომმა დეპუტატებმა, რომლებიც ევროპარლამენტში 27 ქვეყნის მოქალაქეებს წარმოადგენენ, საქართველოზე მიღებული რეზოლუციით მოითხოვეს ჩვენი ქვეყნისთვის ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ მოლაპარაკებები არ გაიხსნას, ვიდრე უცხოური გამჭოლობის შესახებ კანონ პროექტს მართველი პარტია უკან არ გაიწვევს. მართალია, ქართულ კანონ პროექტში სიტყვა აგენტები უცხოური ძალის ინტერესის გამტარებლით ჩანაცვლდა, ამის მიუხედავად რეზოლუცია სწორედ აგენტების სახელწოდები დარეგისტრირდა და სხდომაზე ევროპარლამენტის პრეზიდენტმაც ის ასე მოიხსენია. საქართველოში ინიცირებულ კანონ პროექტს მკვეთრად უარყოფითი რეაქცია აქვს ევროპარლამენტის გარდა ევროკომისიისგან და ევროპული საბჭოსგანაც. ამ თემაზე გამართული დებატიც სწორედ ევროკომისარმა გახსნა, რომელმაც ჯოზეფ ბორელის მიერ მომზადებული ტექსტი წაიკითხა. წარდგენილი კანონი შეზღუდავს სამოქალაქო საზოგადოების და მედია ორგანიზაციების თავისუფლად ოპერირების შესაძლებლობებს და ის შეზღუდავს გამოხატვის თავისუფლებას და უსამართლოდ მოახდენს სამოქალაქო საზოგადოების ორგანიზაციების სტიგმატიზაციას, რომელთა სარგებელი მოუტანეს საქართველოს მოქალაქეებს. ეს ასევე აისახება ევროკავშირის მხარდაჭერაზე საქართველოს მოქალაქეებისადმი, რადგანაც ამ დახმარების ნაწილი გადის არასამთავრობო ორგანიზაციებზე. რეზოლუციით ევროპარლამენტის დეპუტატები მიმართავენ ევროპულ საბჭოს. განიხილონ ბიძინა ივანიშვილისთვის პირადი სანქციების დაწესება. ჰუმანიტარულ საფუძველზე გათავისუფლდეს მიხეილ სააკაშვილი და მიეცეს მას საზღვარგარეთ მკურნალობის საშუალება. შემოწმდეს 2017 წელს საქართველოსთვის მინიჭებული ვიზა ლიბერალიზაციის უცხოური გამჭოლობის შესახებ კანონ პროექტთან შესაბამისობა და გაუქმდეს ქართული ოცნების მიერ შემოთავაზებული საკონსტიტუციო ცვლილებები, რომლებიც ევროპარლამენტარების თქმით ზღუდავს LGBTQ ჯგუფის უფლებებს. ბიძინა ივანიშვილის სანქციების მოთხოვნა ევროპარლამენტარების რეზოლუციაში ნადრეც გაჟღერებულა, თუმცა მათი დაწესება არასდროს მომხდარა. ახლაც ჯერი მხოლოდ ევროპულ საბჭოზეა, რადგან ევროპარლამენტს რეზოლუციის აღსრულების მექანიზმი არ გააჩნია და სწორედ ამისთვის არსებობს ევროპული საბჭო, რომლის პოლიტიკური გადაწყვეტილებაც აუცილებლად ერთხმად მიიღება. დებატებზე ისმოდა სხვა პერსონალური სანქციების მოწოდებებიც. In particular, Zvet Kharibashvili and Vasha Siradze. Those people ლიეტუელ ევროპარლამენტარ სინამდვილეში განსაკუთრებულ დავალებათა დეპარტამენტის ხელმძღვანელი ზვიად ხარაზიშვილის ხსენება სურდა. ეს პირველი შემთხვევა იყო, როდესაც ამ დარბაზში საქართველოსთან მიმართებით ორი არაპოლიტიკოსის სახელმა გაიჟღერა. მათი სანქცირება იმ დეპუტატმა მოითხოვა, რომელიც დებატის დროს საქართველოს მიმართ ყველაზე მწვავე კრიტიკით გამოირჩეოდა, პეტრას ასტრევიჩიუსმა. ევროპარლამენტარები ასევე ვერ შეთანხმდნენ, რომ ძირითად ტექსტში იმ 83 დეპუტატის სანქცირება მოეთხოვათ, რომლებმაც კანონ პროექტს პირველ მოსმენით მხარი დაუჭირეს. მათი ნაწილის შეფასებით ჯერ არ მიღებული კანონის გამო სანქციების დაწესება ვერ იქნებოდა დემოკრატიული პროცესი და ამის გარდა ჩათვალეს, რომ სანქციების ეს ინსტრუმენტი მომავლისთვის უნდა შემოენახათ. 83 დეპუტატის ვერ, თუმცა ბიძინა ივანიშვილის სანქციების მოთხოვნის ჩანაწერი ცვლილებით კენჭისყრაზე მაინც გავიდა და ეს ცვლილება ანა ფოტიგას ეკუთვნოდა. გარდა ამისა, ვიდრე ევროპარლამენტი რეზოლუციის საერთო ტექსტზე შეჯერდებოდა, არსებობდა 4 სხვადასხვა ვერსია, მათ შორის ევროპის სახალხო პარტიის მიერ მომზადებულ დოკუმენტში აფხაზეთთან მიმართებით არ იყო გამოყენებული ტერმინი ოკუპირებული და ეწერა, რომ საქართველოში დაინიცირებული კანონის მსგავსი ყირგიზეთსა და აფხაზეთში მიიღეს. მართალია, კენჭისყრაზე ეს ვერსია არ გასულა, თუმცა ევროპარლამენტარებს არც ერთ ეტაპზე უღიარებიათ, რომ ეს შეცდომა იყო და პირიქით. სტრასბურგიდან ბრალი ქართულ ოცნებას დასდეს იმის გამო, რომ ამ ფაქტის აღნიშვნით საქართველოს ხელისუფლება ყურადღების გადატანას ცდილობდა. დებატების პირველივე წუთებიდან ევროპარლამენტარებს კანონ პროექტის გაწვევის და მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნა აერთიანებდათ. იქ, სადაც წესით მხოლოდ კანონ პროექტზე უნდა ემსჯელათ, მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლება თითქმის ყველა გამომსვლელმა დეპუტატმა მოითხოვა. სააკაშვილის დაკავების დღიდან ევროპარლამენტარები პლენარულ სხდომებზე ამ მოთხოვნის გასაჟღერებლად ყველა ტრიბუნას იყენებენ. მისი გათავისუფლების მოთხოვნა აქტიურად ისმოდა კანდიდატის სტატუსის მიღების წინა პერიოდშიც, ხშირად ევროპის სახალხო პარტიის მხრიდან, რომლის პოლიტიკურ ოჯახშიც უკვე წლებია ნაციონალური მოძრაობა. როგორც ბიძინა ივანიშვილის სანქციების შესწორების, ასევე მიხეილ სააკაშვილის გათავისუფლების მოთხოვნის ინიციატორი ანა ფოტიგა იყო, რომელიც მუდმივად გამოირჩევა მსჯავრდებული ყოფილი პრეზიდენტის მხარდაჭერით და მის გათავისუფლებას პირად პოლიტიკურ ამოცანად მიიჩნევს. ამ შესწორებების მიღების შემდეგ კი თქვა, რომ ბედნიერი იყო და კვლავ გიული ალასანიასთან ერთად გამოჩნდა. I'm happy that two important amendments tabled by myself
ძალიან ბედნიერი ვარ ამ ფაქტით, იმიტომ რომ არ არის ესე იული აი ამ ცელსიაში მოხვედრა. საერთოდ ძალიან დავალებული ვარ მე პირადად აი ამ დაწესებულებისგან, იმიტომ რომ რამდენი რეზოლუცია იყო უკვე მიღებული აი პერსონალურად ჩემთან დაკავშირებით მის თავისუფლებაზე. და როდესაც ორ საქმეზე მსჯავრდებული და სამ საქმეზე ბრალდებული ყოფილი პრეზიდენტის დედა მადლობებს იხდი და კიდევ ერთ უკვე ყოფილ მსჯავრდებულს და მოქმედი პრეზიდენტისგან შეწყალებულ ოპოზიციონერს ევროპარლამენტის ტრიბუნიდან პერსონალურად ესალმებოდნენ. Welcome present in this hall Nika Gvaramia, one of the opposition leaders. ესალმებოდნენ როგორც საქართველოსი მთავარ ოპოზიციონერ ლიდერს ნიკა გვარამია სტრასბურგში სწორედ ევროპარლამენტარ პეტრას ასტრევიჩიუსის პირადი მოწვევით იმყოფებოდა. შესაძლოა ლოზუნგი თავისუფლება მიშას და სანქციების დაწესების მოთხოვნა ევროპარლამენტარებისგან აქამდეც გაგვიგია, თუმცა შესწორება, რომელიც საქართველოსთვის მინიჭებული ვიზა ლიბერალიზაციის და გამჭვირვალობის შესახებ კანონ პროექტის ერთმანეთთან შესაბამისობის დადგენას მოითხოვდა, პირველად გაჩნდა. ეს კი გაჟღერების მომენტშივე უკვე გახდა საზოგადოებაში განსაკუთრებით დიდი შფოთვის მიზეზი. საქართველომ შენგენის წევრ 28 ქვეყანასთან უვიზოდ მიმოსვლის უფლება ვიზა ლიბერალიზაციის გეგმის წარმატებით შესრულების შემდეგ 2017 წელს ევროკავშირის ერთობით მიიღო. მისი შეჩერება კი მარტივი პოლიტიკური და ტექნიკური გადაწყვეტილება ვერ იქნება. ის შესაბამის ანალიზს საჭიროებს და საბოლოო გადაწყვეტილებას ევროპული კომისია იღებს. ამ და არა მხოლოდ დამიზეზების გამო საქართველოს ხელისუფლება დაარწმუნებულია, რომ დოკუმენტი, რომელმაც უვიზო მიმოსვლასთან დაკავშირებით საქართველოს მოქალაქეების ნაწილში შიში გააჩინა, არც ისეთი რეალისტურია, როგორც ამის წარმოჩენა ოპოზიცია სურს. ვიზა ლიბერალიზაცია არის ხელისუფლების და ქართული ხალხის მონაპოვარი და არა თუ ასეთი შანტაჟის ენით უნდა ესაუბრებოდეს ვინმე ხელისუფლებას და ქართულ ხალხს, არამედ პირიქით უნდა ზრუნავდნენ მაგალითად ამერიკაში უვიზო მიმოსვლის შემოღებაზე. ეს არის ჩვენი ასე ვთქვათ პარტნიორების პასუხისმგებლობა და არა ის, რომ ვიღაცა მესაუბროს ქართულ ხალხს შანტაჟის ენით. ქართული ხალხის მიმართ შანტაჟის ენა რო აჭრის, ეს გამოჩნდა 2022 წელს ძალიან კარგად და ეს რა თქმა უნდა ახლა ძალიან კარგად ჩანს. მეგობრის თხოვნა, რომელიც ეხება გამჭვირვალობას, ანუ მთავარი ევროპული ღირებულების არ უზრუნველყოფა ჩვენს ქვეყანაში. თხოვნას, რომელიც უკავშირდება LGBT პროპაგანდისტვის წვანეშუქის ანთებას, თხოვნას, რომელიც უკავშირდება სააკაშვილის გათავისუფლებას, თხოვნას, რომელიც უკავშირდება ბიძინავენშვილის დაშას, რა თქმა უნდა, არავითარი ფასი არ აქვს. ეს არ არის მეგობრების თხოვნა. Would we stop interfering and allow the Georgians to set up their own future? იმ 15 ევროპარლამენტარიდან, რომლებიც საქართველოსთან დაკავშირებულ რეზოლუციამდე სიტყვით გამოვიდნენ, იყვნენ ისეთებიც, ვინც თქვეს, რომ ქვეყნის შიგნით საკანონმდებლო ორგანოში მიღებული ნებისმიერი გადაწყვეტილება ეს ამ ქვეყნის შიდა პოლიტიკური საქმეა და დაუშვებელია ამის გამო ქვეყანას ევროპულ მომავალთან დაკავშირებით ულტიმატუმის ენით ესაუბრონ და მათ ვერ დამალეს ისიც ვისურ საქართველოსთვის სანქციების დაწესება. ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობამ დემოკრატიის დასაცავად სანქციების დაწესება მოითხოვა. მათ საქართველოს დემოკრატია კი არა ფული ადარდებთ, რომელსაც უხდიან ამ ჩარევაში. ამ გავლენიანი არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს აქვთ წვდომა ბრიუსელსა და ვაშინგტონში არსებულ რესურსებსა და პოლიტიკოსებზე, რათა გავლენა მოახდინონ ინსტიტუტებზე, ეფექტურად გაავრცელონ პროპაგანდა და გააღვივონ პროტესტი, გამოიწვიონ დესტაბილიზაცია, რათა უცხოელი დამფინანსებლის სტრატეგიული მიზნები წინწაწიონ. ევროპარლამენტი, რომელიც დღეს საქართველოს შესახებ რეზოლუციას იღებს, თავად არის გახვეული კორუფციულ სკანდალში, რაც დემოკრატიის დაცვის დირექტივის შემუშავების მიზეზი გახდა, რათა უცხო ქვეყნიდან მომდინარე საფრთხეებს ებრძოლონ. სკანდალური საქმეები ქრთამის აღების რამდენიმე შემთხვევას და სანაცვლოდ რუსეთის ინტერესების დამცველი განცხადებების გაკეთებას უკავშირდება. ეგრეთ წოდებულ რაშა გეიტის საქმეში 16 ევროდეპუტატს კრემლთან თანამშრომლობა ედება ბრალად. ევროპის ხმა მედია საშუალებად შენიღბული ვებგვერდი იყო, რომელიც პრაღიდან ოპერირებდა. დეპუტატები ამ პორტალზე განთავსებულ ინტერვიუებში პასუხისმგებლობას ომის დაწყებაზე კიევს აკისრებდნენ. ასევე უარს აცხადებდნენ უკრაინის გაწევრიანებაზე. რამდენიმე ქვეყნის გამოძიებამ დაადგინა, რომ სანაცვლოდ ფულსაც იღებდნენ. რაშა გეითამდე იყო კიდევ ერთი კორუფციული სკანდალი: კატარის, მაროკოს და მავრიტანიის სასარგებლო უკანონო ლობისტური საქმიანობა და მისი მთავარი ფიგურანტი ევროპარლამენტის ვიცე-პრეზიდენტი ევა კაილი. ამ ყველაფრის გათვალისწინებით საქართველოს სახელმწიფოს ღრმად სჯერა, რომ ის, რაც რეზოლუციის ტექსტში წერია, მხოლოდ ამ ტექსტში დარჩება და ამ ყველაფრის აღსრულება ვერ მოხდება.
ეს ის ევროპარლამენტარები არიან, რომლებიც შემდეგ ამერიკაში ლობისტების რეესში აღმოჩნდნენ, რომ მათ ლობისტები მზადდებენ, ამერიკელი ლობისტები ამზადებენ რეზოლუციის ტექსტებს მათთვის და ჩანს პირდაპირ აქ საქმე გვაქვს ჩვენს არაკეთის ინდიცირებას გარკვეულ ევროპარლამენტის გარკვეულ დეპუტატების ხედვით. ეს უპირველეს ყოვლისა აზიანებს თავად ევროკავშირს, ევროკავშირის პრესტიჟს ქართული ხალხის თვალებში, ვინაიდან როდესაც ხედავთ ჩვენ, რომ ევროპული ინსტიტუცია თავს ესხმის ქართულ ხალხს, რა თქმა უნდა, ეს იწვევს ნეგატივს ჩვენს მოსახლეობაში და აზიანებს თავად ევროკავშირის სახელს. ევროპარლამენტის ამ შემადგენლობამ ბოლო ჯერ გამართა დებატები საქართველოს შესახებ. ეს ამოწევის პარლამენტში მიღებული ასევე ბოლო რეზოლუცია. ახლა ჯერი ევროკომისიასა და ევროპულ საბჭოზეა. პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღება მხოლოდ ევროპულ საბჭოს 27 ქვეყნის მონაწილეობით შეუძლია.